ამოღებული იქნა სტადიონის რეაბილიტაცია ტრანსფერი 1,099,900 ლარი. დაემატოს მინი სტადიონების სარემონტო სამუშაოები ტრანსფერი თანხით 28,800 ლარი. წლის დასაწყისში სახელმწიფოს მოგცა 1,098,000 ლარი სტადიონის მეორე ეტაპის დასაწყებად. რატომ არ გამოცხადდა თუნდაც ტენდერი ამ თანხაზე და რატომ აბრუნებთ 1,000,000 ლარზე მეც უკან ბიუჯეტში? ოქტომბერში შეგახსენე. კი. ოქტომბერი. დი. ახალგაზრდა იანვარში. იანვრიდან ოქტომბრამდე რატო არ გამოაცხადეთ მეტი? რა თქმა უნდა, ოქტომბერში რომ გეყოდენ მაგას, აბა რა იქნებოდა? პირველი ეტაპი იყო დასრულებული და მეორე ეტაპი გამოცხადება ზალზე ხომ? როგორ გეკადრება? და მე და ყველა გაცხადდა, რომ ჩემპიონატზე ჩადარდეს, ეს რაღაც ახალგაზრდა ევროპის ჩემპიონატი აქ. ახლა ეს ფული უკვე დაწყდა, გინარიდან ის შესულია რა ზაქმია. ბათუმი ფოთი და ეს თბილისი სამკალაგზია. მილიონ ლარზე, არამედ ჭირდება 6 მილიონი დაუშვათ ამ სტადიონის დასრულებას
ერთიანად გამოცხადდება და ერთიანად ეს ჯობია და ეს გაკეთება, მაგრამ ეს რო ჯობია, რა თქმა უნდა, პასუხს არცებს იმას, რა გითხვაც იქნა დასმული რა. და პირდაპირ ვამბობ ამას, ახლა ამას არ უნდა ბევრი ისა რა ქვია, უმაღლესი მათემატიკა და არაფერი. სტადიონზე ჩვენ გადაფასების გარდა, რაც მხოლოდ ტექნიკურ საკითხს შეეხება, გადაფასებაც კი დაკირდა ამ პროექტს, იმიტომ იყო 7 წლის წინ აკეთებული. ასევე სხვანაირი კონსტრუქცია ჩაიდო იქ და ის კვალიფიციური კომპანია, რომელიც აკეთებს მთელი პასუხისმგებლობით, სწორედ იმიტომ აკეთებს, რომ ის მთავარი საყრდენები, რასაც უკავია მთლიანად ეს კონსტრუქცია, რო ეხლა როგორც კარბუქი იყო და რაღაც ხო ნახეთ, რამოდენიმე ბოლომდე დამაგრებული დაწარიყო, კარმა წაიგო და გაანადგურა, ხო, მაგრამ ნახევარზე მეტი დარჩა. ანუ ესეთ კარს რო გაუძლოს, თოლს რო გაუძლოს და სტიკი ეურბედურებას რო გაუძლოს, ეგეთი კონსტრუქცია რო გაკეთდეს, რა თქმა უნდა, ესეც არ არის იმაზე პასუხი, რომ მეორე ეტაპი რატო არ გამოცხადდა.